მარტივი ჭეშმარიტებაა, რომ რაღაც ხარისხის მიღწევა ზე უფრო რთული არის სამ ხარისხის შენარჩუნება. დიახ. იმიტომ რომ მე ჭირდება განვითარება ერთ ადგილზე, ალბათ რომ გაჩერდეთ რთული იქნება პოზიციონირება. თან ისეთ კონკურენტული ბაზარია ბევრ სივრცეში გიწევთ კონკურენცია. ამიტომ აი ეს განვითარებისთვის რასაკეთებს? პრინციპში შუშის ბოთლები ერთ-ერთი მნიშვნელოვანია, კი ბატონო, განვითარების, მაგრამ კიდევ რასაკეთებთ იმისთვის, რომ და არ ჩამორჩეთ? ჩვენ ვცდილობთ, რომ ყოველთვის დავხვეწოთ პროდუქტი, აი მაგალითად ვაპირებთ, რომ ჩვენი მუყავს შეფუთვა, გადავიტანოთ სხვა ფორმატში, იმიტომ რომ ეს შეფუთვა ცოტა მე მომწონს, რაღაც განსხვავებულია, თუმცა კონკურენტებთან შედარებით რაღაც უფრო პატარად აღიქმება, როცა სინამდვილეში ზუსტად იგივე ლიტრაჟი ასხია, თუმცა იქნა გამდინე, რომ არის უფრო კვადრატული და არ არის გრძელი, აქედან ცოტა აგებს რა. ანუ ესეც შეიძლება. კი, და დაგეგმილი გვაქვს, გეგმაში გვაქვს ფორმატის შეცვლა, ასევე ახალ გემოებზე მუშაობ, ძალიან საინტერესო გემო გვექნება მალე შუშის ხაზში, ეს ტროპიკული ხილის გემო, რომელიც იქნება ძალიან გემრიელი და ლამაზი ფერის ასევე. და ისე ავტოწარმოებაში ეს ოთხკუთხედი კუთხოვანი ფორმა ბრუტალურობის ის არის ხოლმე. ხო, ანუ მე მაგალითად მომწონს, თან განსხვავებულია, თუმცა ბევრი კვლევების თანახმად ზოგადად იგებს ის შეფუთვა, რომელიც არის უფრო მაღალი და უფრო წარმოსადეგი ფორმის, რა ასე ვთქვათ. თუ ბევრი. ხო, ჩანს რომ უფრო მეტი ასწია.